შვეთის ტაძარი, სადაც დასვენებულია ვანო ნადირაძის ცხედარი 8 საათზე დაიკეტა. განმარტება, როგორც ჩვენ გვიყვებიან, ტაძრის, ასე ვთქვათ, ტაძრის სასულიერო პირებმა გააკეთეს ასეთი, რომ 8-ზე ზოგადად ეს ტაძარი იკეტება. ანუ მიდიან ადამიანები უკრაინაში დაღუპული ქართველი გმირის სამძიმარზე და ტაძარი, რომელშიც დასვენებულია ვანო ნადირაძე, ხვდებათ დაკეტილი. მოდით ნახოთ, რას ამბობენ მოქალაქეები ამის შესახებ. ჩემთა სამწუხაროდ მოვედი აქ ტაძარში და აგერ პატივსაცემი ქალბატონი მეუბნება, რომ მეო ძლივს შევასწარიო რა, მოკლედ 8 საათზე დაიკეტა და ჩემთვის ეს, რა ვიცი, გაურკვეველია, ვერ ხვდები. ვერც ვერ ვიტყვი ამაზე, იმიტომ რომ ალბათ ოჯახთან შეთანხმებით მოხდა ეს თუ როგორ იყო, არ ვიცი. მიზეზი არ ვიცი, 8 საათზე დაიკეტა, მიცვალებული შიგნით არის. სხვა დღეს ამ დროს რომ ინახია ქაშვეთი სულ ღიაა და ეხლა სამსახურიდან მორჩი და მოვედი რომ ვიფიქრე მივაგე პატივს თქვა და არ ვიცი. ეს გვეგონა რომ ღია იქნებოდა და არის ქაშვეთის პარები და მე უკვე აღარაფერი აღარ მეკვირს. თქვენც არ უნდა გიკვირდეთ. არავის არ უნდა უკვირდეს.